მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. Მოდი თავდაპირველად, როგორც შესავალ სიტყვაში აღვნიშნეთ, ვისაუბროთ დღევანდელ სასამართლო პროცესებზე. Საკმაოდ ხმაურიანი და ხალხმრავალი იყო ეს პროცესები და როგორც ვნახეთ, გადასინჯვის მიუხედავად მოსამართლეებმა, რადგან 4 პარალელური პროცესი ერთად მიმდინარეობდა, გადაწყვიტეს, რომ მათ ისინი უნდა დაარჩნენ ბიჭებს გულისხმობ პატიმრობაში და ანუ ამ ნაწილში არაფერი შეიცვალა. თქვენ თუ გქონდათ განსხვავებული მოლოდინები და ახლა უკვე შემდეგ სასამართლო პროცესზე როგორი მოლოდინებით ხართ? Თავდაპირველად გეტყვით, რომ აქ არის 27 პირი და ერთად არ ჩატარებულა ეს პროცესი, ანუ ერთ მოსამართლეს არ განუხილია, რამდენიმე ჯგუფად არის დაყოფილი, 7-7 კაცის პროცესი ხილავს თითო მოსამართლე, 4 მოსამართლე ხილავს ცალ-ცალკე ამ სტომას. Da, ჩვენ მაგალითად ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის და კიდევ 6 პირის პროცესი ხილავდა ალექსანდრე იაშვილი. Da, procesualul ესე არის საერთოდ, რომ როდესაც იწყება წინა სასამართლოს ხდომა, თავდაპირველად ხდება აღკვეთი ღონისძიების გადასინჯვა. Ანუ მოსამართლე იხილავს აღკვეთ ღონისძიების გადასინჯვის საკითხს. Სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ არავითარი ილუზიები არ გქონდა, მაგრამ რომ რაღაცა შეიცვლებოდა, მაგრამ ეხლა ჩემთვის იყო მოულოდნელი რამ, როდესაც ჩვენ გამოცხადით პროცესზე, გითხრეს, რომ პროკურორმა გამგვიცხადა, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი გადაყვანილია საავადმყოფოში. 76 წლის პირი, უშანგი დათუნაშვილი, საავადმყოფოში არისო, ჩემთვის უცნობი იყო ფაქტი, იმიტომ რომ არავის ჩემთვის არ დაურეკი, არ შეუტყობინებია, ისე კი ვიცოდი, რომ საოპერაციო იყო, იმიტომ რომ თიაქ არის პრობლემა აქვს ამ ადამიანს და წინა პროცესზე, როდესაც აკვეთი ხილებოდა, ჩვენ დავაყენეთ ჩუამდგომლობა, რომ როდესაც ესე იგი ადამიანს ესეთი პრობლემები აქვს, თან ასამართლები არ არის, არემალება გამოძიებას, არანაირკვიცებულებები არის საქმეში და არაფერი არ გაითვალისწინა, მაგრამ ეხლა მართლა მქონდა იმედი, რომ რაღაცაი ნამდვილად წარბი შეეხრებოდათ, რაღაცა შუბლის ძარღვს არ გაიწყვიტავდნენ, იმიტომ რომ ისეთ რად, როდესაც აკვეთი ღონისძიების გადასინჯვის საკითხი წყდება, სამი პროცესუალურად სამი კომპონენტი არის, რომელიც უნდა, ესე იგი, დარღვევის საფრთხე უნდა არსებობდეს. ანუ ეს პირველი, მიმალვის საფრთხე უნდა არსებობდეს, მტკიცებულებათა განადგურების და მოწმეზე ზეწოლის მოხდენის. ანუ მიმალვის საფრთხე ვერ იქნება, იმიტომ რომ ახლა 76 წლის პირია, სად უნდა გაიქცეს, პასპორტს აბარებს, თან პირადობას აბარებს და შესაძლოა, რომ ყოველ დღე გამოცხადდეს, თუ არა ორ დღეში ერთხელ შესაბამის უწყებაში, მოწმეზე ზეწოლა ვერ მოხდება, იმიტომ რომ უკვე მიცემული აქვს ჩვენება და მოწმეც არავინ არ არის პრინციპში. ერთი დაზარალებულია რუსთავიორის ოპერატორი, რომელიც თავდაპირველად ამბობდა, რომ არანაირად არ დაუნახია, ვინ რაღა დაზიანება, ესე იგი უფრო სწორედ მიაყენა, შეურაცხყოფა, ფიზიკური დაზიანება, მაგრამ შემდგომ ვიდეოთი რაღაცა ჯერ არ ჩანს წესიერად იქ არანაირად, რომ ვითომ რაღაცა ამ ადამიანმა მას მიაყენა დაზიანება, მაგრამ არც რაიმეს ის არ არის დასკვნა ექსპერტიზის არაფერი და ანუ როდესაც ჩვენება მიცემულია უკვე და ყველაფერი სასამართლოში იდებს, რაღამ ტკიცი მოწმეზე ზეგავლენა უნდა მოხდეთ, ტკიცებულებასაც ვერ გაანადგურებ, რომ ტკიცებულება დევს უკვე საქმეში და ვერანაირად ვერ მოხდება და მერე კიდე ამ ადამიანი, რომელსაც ესე იგი 76 წელი ადმინისტრაციული გადაცდომაც არ აქვს, 76 წლის მანძილზე არის დადებითად ხასიათდება და აგერ ეხა ახალი გარემოება ის იყო, რომ ცუდად იყო ეს ადამიანი, საოპერაციო შეიქმნა და გადაიყვანეს და ვიფიქრე, რომ რაღაცა მოსამართლე მაინც მიიღებდა მხედველობაში ამას. არა, არავითარი ის არ მიუღია ამ მხედველობაში ეს ყველაფერი. 6-7-ს შეუფარდა, ესე იგი, აკვეთი ღონისძიებისაც პატიმრობა და ერთი გამახსენდა ქართული ფილმი, რაც გინახავს, ვეღარ ნახავ და იცით რა პასაჟი, რომ აი გეკუთნით, მაგრამ არ გეკუთნით. ესე იგი, თა იძახდა, რომ კიო, მართლები ხარდო კაცო, მტკიცებულებებიც განადგურებაც ვერ მოხდებაო, მიმალვაც გამორიცხულიაო, იმიტომ რომ რაღაცა ესე გამორიცხარიო, მტკიცებულ, ანუ რეალურად თუ ესე იგი კიდე სხვა რაღაცეებიც გამორიცხულია, იმიტომ რომ უკვე პროცესი დამთავრდა. ყველაფერში დაგვეთანხმა და საბოლოოდ მაინც იგივე გადაწყვეტილება მიიღო. აი გაუგებარი არის მართლაც და მერე თან როდესაც ეს ახსნა, წაიკითხა სამ თუ ხუთფურცლიანი გვერდი. წინასთან დაწერილი ქონდათ უკვე ის, რომ აი რატო ამბობს უარს მაგალითად ჩვენს შუამდგომლობის დაკმაყოფილებაზე და
მე ვფიქრობ რომ აი მე ვთქვი ჩემ სიტყვაში რომ 27 წელს მაგონებს მეთქი სასამართლო მეთქი და ცოტა არესია მომდა მოსამართლეს რომ ჩვენო შეურაცხყოფას თუ გვაყენებ თუ ამithio და აბა რა უნდა ვთქვა ეხლა შეიძლება 27-ვე პირის მიმართ ერთნაირი პოზიცია გქონდეს ეს ყველა ციხეში იყოს როცა ჩვენ ხედავთ აგერ რომ ნიკა გვარამია რომელმაც იძალა და რომელსაც ექსპერტიზას ქნა არის და უამრავი ისინი აქვს აყენებული ბრალები გარეთ არის გარეთ არის ხაზარაძე რომელსაც ახლა ხელისუფლება ლაპარაკობს რა ვიცი რატო არიჭერენ ხაზარაძეს გარეთ არის ასევე სხვა ის ჟორი კარურუა და უამრავი ადამიანები აგერ ევროკავშირმა საერთოდ მელიას გირაო გადაუხა და მაგრამ ეს ადამიანები რომელსაც პატრონები არ ყავთ და ესე გაწირულები არიან და თან აი საცოდაობა არის ტიე როდესაც ახლა ამ ადამიანს აი უყურებ მე ნუ ჩემი დასვის გეშყობზე იმდეს ლაპარაკობ უკვე ყველა მისის და ვინც არის და რაც არის და ადამიანები იყვნენ ახლა ვისა ვინც იქ იყო წარმოდგენილი ომის ვეტერანები აფხაზეთში სამაჩაბლოს ომში ნამყოფები პატიოსანი ბიჭები რომლებიც აი მიწაზე თოხის მეტი რო არაფერი არ უნახიათ ზოგი მუშაობ ზოგი რაღაცა აი რაღაცა ორკაპიქს იმაშვება ზოგსმა ცოლი მოიყვანა ახლა ხანს და მაგალითად თაფ რაღაცა ისეთი სიტუაცია ქონდა და ახლა სად მოხვდა ხო და აი არანაირ და მოსამართლეს აი ფეხებზე კიდია ყველაფერი შეიძლება ყოველას ერთი და იგივე სტანდარტით იმას ქნა წარუდგე იქ ხო რაღაც სხვადასხვა ისინი არის შეიძლება ვიღაცამ რაღაცა თქვათ ზედმეტად იაქტიურა მაგრამ ყოველას შეიძლება ერთნაირი მიდგომარე მაგრამ ეს ხალხი არის პოლიტპატიმრები ეს ადამიანები არის კელი დეგნანის ჰარცელის და აგრეთვე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წყვეები იმიტომ რომ მე ძალიან ვშიშობ რომ პროცესი საბოლოოდ როგორ წარიმართება დიდი ოპტიმიზმი შეიძლება არ მქონდეს იმიტომ რომ აგერ უკვე აი პოლიტიკური მითი სარჩულით იმაშვებიან ასამართლები და თან უნდათ რომ დააშინონ ამით ქართველი ხალხი რომ სოდომისტების მიმართ აღარ ქონდეს არავითარი რეაქცია რომ აი მეორე შემდგომში როდესაც რაღაცა იქნება ხალხი დაშინებული იყოს რომ აი თქვენ თუ გამოხვალთ ქუჩაში აი როგორც ეს ბიჭები დაგიჭირეთ ისე დაგიჭერთ და დაგალპოთ ციხეში რა აი ეს არის მათი სტანდარტი ასევე დღეს გააკეთა საქმის პროკურორმა განცხადება თამარ იაკობიძემ სასამართლო პროცესის შემდეგ და მან აღნიშნა ასეთი განცხადება გავრცელა რომ მინდა მოვუწოდო ადვოკატებს ფრთხილად იყვნენ და ნუ გახდებიან ძალადობის წამახალისებლები და აქვე დასწინა რომ როცა ბრალდებულებს უსმენ და ცხოვრობ სახელმწიფოში სადაც ვემორჩილები კანონს ცხოვრობ ქვეყანაში სადაც ადვოკატებიც მეც მედის წარმომადგენლებით სასამართლოს ვემორჩილებით კონსტიტუციას საერთაშორისო შეთანხმებებსა და ხელშეკრულებებს ასეთ დროს ადვოკატებს მინდა მოუწოდო ფრთხილად იყვნენ და ნუ გახდებიან ძალადობის წამახალისებლები. ესე იგი ფრთხილად იყავით. კი ბატონო, ნუ ეს უნდა მეკითხა, არის თუ არა ეს განცხადება აღქმული ამ ქალბატონისაგან როგორც რა თქმა უნდა ეს უხარა რა სწორია ესეთი გვაფრთხილებს ესე იგი იქ ეხა ჩვენ გვაქვს ჩვენი როდესაც ჩვენ საუბრობ ჩვენი დაცვის ქვეშ ყოფ ებზე ვლაპარაკობთ სამართლებრივი კუთხითაც და ვლაპარაკობთ აგრეთვე იმ კუთხით, რაც რეალობა არის შექმნილი. ქვეყნ გვერდს ველაურით იმ პოლიტიკურ პროცესებს. ეხლა, როდესაც კელი დეგნანი ითხოვს, რომ მაგალითად, რომ დავიჭიროთ ეს ხალხი, კიდევ სხვებიც დავიჭიროთ, როდესაც ჰარცელი აკეთებს განცხადებას ევროკავშირის ელჩი გერმანია, ეს არ არის დაკვეთა უკვე. ვის აქვს უფლება ადამიანები გამოაცხადოს დამნაშავებად? ეხლაც კი, როდესაც ჯერ არ არის გამამტყუნებელი განაჩენი და ეს პროკურორები, მე მაგონე სიმ სააკაშვილის პროკურორებს რომლებიც იყვნენ და ერთი ძალიან საყურადღებო ფაქტი უნდა გითხრა თქვენ რომელზეც შეიძლება ბევრმა არც გაამახვილა ყურადღება და არც გაამჟღავნა და გაახმოვანა ეს იცი თუ არა თქვენ რომ დამოკლეს მახვილი ამ საქმეში ირაკლი ღარიბაშვილზეც არის და მეუფე შიოზეც ეს 27 ტომი მაკულატურა რომელიც გადმოგვშენ ჩვენ და რომელიც არის გაძეძგირი რაღაც სისულელეებით, რაღაცა ფურცლებით, რომლებიც არანაირ მტკიცებულებას არ გააჩნია, არის ასევე ვიდეო მასალა, მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლის, არის ასევე მეუფე შიოს ქადაგება წირვაზე და რატო ჩადო პროკურატურა მის მასალებში? რა შუაშია ახლა მეუფე შიოს ქადაგება ან ირაკლი ღარიბაშვილის მიმართ, აი რა შეხებლობა აქვს საქმესთან დაკავშირებით? ხომ არ არის ეს გარკვეული ნაღმის ჩადება შემდგომი პროცესებისთვის, როდესაც თუ ხელისუფლება შეიცვლება, რომ უკვე აი მტკიცებულებები უკვე ჩადებულია იმისთვის რომ უკვე ღარიბაშვილის პასუხისგებლობის და კითხი დადგეს, იმიტომ რომ ესენი ხო ღარიბაშვილზეც საპომენ რომ მან წაახალისა ეს ძალადობაო. ამიტომ მე ირაკლი ღარიბაშვილს მინა უთხრა. ბატონო ირაკლი, კი ყავთ ეს მტრები გარშემორტყმული თქვენ და თქვენ არ გიყვართ საერთოდ ერთგული ხალხი. მე პირადად მის მიმართ კარგის მეტი არაზრუს არ მithქვია, როდესაც თუ რამე კარგს აკეთებდა, მაგრამ რა ვიცი ეს კაცი მე მგონი ვირომადლიო ხა კახეთიდან კი არის და პრინციპში
ეკუთვნის კიდევაც ეს სიტყვები. ვინც კი ერთგულია ბოდიში და გვერდზე გაწია და ჩაწიხლა და მოღალატეები და გვარდასახელები არ მინა და მერე მიხვდება თვითონ ვინც ყავს გარშემორტყმული, შემოეკრიბა და პროკურატურა რომ ნახს გიბზადებს და ხვალდაზე რომ შეტრიალდეს სიტუაცია და რომ ერთ ადგილს რომ ბოდიში და სხვა ადგილზე და გადაგიყვანე თუ ვიხვდებით ამას. მოიკითხეთ ერთი, თქვენ იურისტები არ ყავთ ეთყობა პროფესიული, რატო ჩაგიდეს ი პროკურატურა მიმაში, რა ქვია, ამ საქმეში ეს მასალები, თქვენი განცხადებები, იმისთვის ხო არა, რომ შემდგომ, როდესაც ხელისუფლება შეიძლება უკვე თქვენ წაგიყენონ ბრალი. აი ამას დაუფიქრდით. დაუფიქრდით, იმიტომ რომ თქვენ თვითონვე ახსენეთ, რომ წინა პრემიერობის დროს ჩემმა გარემოცვამ დამღუპა მეო და ბევრს ვენდებოდიო იმედზე, რომ გამოვიდა იქ და ლაპარაკობდა რა როგორ იყო და რამერად იყო. ეხლაც იგივე ხდება. ეხლაც იგივე ხდება და მე ნამდვილად არ ვარ თქვენს მიმართ რაღაცა ბოროტული განზრახვებით და პირიქით, ეხლა მე რა ვიცი, დადებით ვამბობ და თქვენ პირიქით ყოველთვის ცუდად უტრიალებთ ამ ყველაფერს და ამიტომაც ლაპარაკობ ვირომადლიოთ და გეუბნებით, რომ ძალიან ცუდ რამეს გიმზადებენ. ძალიან ცუდ რამ გიმზადებს ის პროკურატურა, რომელიც არის გაძეცგილი ყოფილი ნაციონალებით, როგორც ისე უშიშროება და როგორც ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო. და მე პირადად თუ არა, ესე იგი მომსწრე, როდესაც პირველი პრემიერი, პირველად თუ იყო პრემიერი, როგორ აგინებდა მას შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები განყოფილებაში, ერთ-ერთი ჩემი პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს დაკითხვაზე ვიყავი და წარდა ცოცხალს არ უტოვებდნენ და ეხლაც პროკურატურა მაგე საქმეში ჩადო მისი განცხადებები. ეხლა მე უფეშიოს გასაგებია, რატომაც ებზვიან, იმიტომ რომ ესენი ეკლესიას ვერ იტანენ საერთოდ და ეხლა ვითომ კიდე და ამიტომაც არის განცხადებები ამ პროკურორის, რომ უკვე ჩვენ გვემუქრებიან. და ეს მე ვფიქრობ კიდე შესაძლებელია. მე ხა იაკობიძეს განცხადება არ მომისმენი, იმიტომ რომ ჩვენთან პროკურორად ვებხვაძე იყო და მანუ სხვა პროკურორი იყო. კი ბატონო. რადგან ტექნიკური ხარვეზი გქონდა და სწორად ვერ გავიდა ვიდეო, უფრო სწორად თარგმანით ვერ გავიდა სინქრონი, სადაც ანა ფოტიკა საუბრობს მიხელ სააკაშვილზე. მოდი ვეცდები მე ხლა რომ გავუშვარ ლეპტოპიდან ეს ჩანაწერი, სესია რომ გახსნა მიხელ სააკაშვილზე საუბრით და ამ თემაზე გავაგრძელოთ უკვე სტუმართან ერთად საუბარი. აღმოსავლეთის პარტნიორებთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს უნდა იყოს ამბიციური და მხარდაჭერა უნდა გამოვხატოთ ჩვენი პარტნიორებისადმი. თუმცა უნდა ვიფიქროთ სირთულეებზეც და საფრთხეებზეც. ამ მხრივ მე მინდა დავუბრუნდე საქართველოს საკითხს და გთხოვთ, ვისაუბროთ პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის დაკავებაზე. მოკლედ ასეთი იყო ანა ფოტიკას ნათარგმნი განცხადება, უკვე სადაც ის ამბობს, რომ ბევრი უნდა ვისაუბროთ მიხეილ სააკაშვილის დაკავებაზე და აქვე ევროპარლამენტარები, როგორც ვთქვით, აღნიშნავენ, რომ ვიდრე არ იქნება სამართლიანი სასამართლო, იქამდე სააკაშვილს უნდა ჰქონდეს საშუალება დატოვოს საპატიმრო. როგორ უნდა იყოს აღქმული ეს განცხადებები? ჩვენ ხედავთ ეს 6-7 ევროპარლამენტარი, რომელიც არ ქმნის, რა თქმა უნდა, ამინს ევროპულ სტრუქტურებში, მაგრამ საქართველოსთან მიმართებით ძალიან ბევრს საუბრობენ და უხეშად ერევიან ქვეყნის შიდა საქმეებში. აი ეს კონკრეტული ბოლო წერილი როგორ უნდა იყოს გაგებული მართველი გუნდის? ეს უნდა იქნეს ალბათ გაგებული, რომ ალბათ ეხა ესე სიმნიავს არ აკარებენ ამ სააკაშვილს. მე არ ვიცი ესეთი რამე არ, ესე იგი რა სტანდარტი არის? ეხა ხუებიც არიან კაცო, მიჯილები, მაგრამ ესე დედა, მამა, ნათესავები, ბიძაშვილები, მამიდაშვილები, პარლამენტარები, ვინ ნახულობს ასე, ვის აქვს უფლება, რომ ამდენი მიმსვლელი და მომსვლელი ყავდეს? მე არ ვიცი. ეხლა ერთი ის მასაჟისტი რო ყავდა, დოქტორ რაღაცა რა ერქვა იმას, დოქტორ დონიო თუ რაღაცა, მასაჟებს რო უკეთებ და ერთი აი ფოტიკამ გამოუგზავნოს და შეუშვა და ეგ იქნება სრული კომფორტი და მე ყავთ ეს 5-6 ცოლი ყავს და 5-6 საყვარელი და ვერ გავიგე ბოლოს ვინ არის მაგის ცოლი და ვინ არის ახლა. ხო და შეუშვან ისინი და ხარამხანაც აქციონ ის ისა, რა ქვია, ეს ციხე რა უბედურება. ეხლა ეს აი მითხარით ერთი, აგერ ეხლა კაცი ციხეში პალპობენ 76 წლის კაცს, აგერ სავანტყოფოში ყავდა, აკვეთს არ უცვლიან და აქ ესე იგი ჭკუას გვარიგებენ ჩვენ, რომ თურმე ესე იგი პრეზიდენტი არ შეიძლება პასუხისგებლად. აბა საფრანგეთის პრეზიდენტი რატომ ის პასუხისგებელი? საფრანგეთის პრესარკოზი რატომ იეცა პასუხისგებლობაში? ისრაელის პრემიერი რატომ იეცა? აგერ სომხ ჩვენი მეზობლის მეზობელი ქვეყნის კიდევ ლიდერიც რამდენ ხანიში და ციყეში. ესე იგიცით რა არის ეს? იმიტომ ასეთი განცხადებები იმიტომ კეთდება, რომ დათა თუთაშხიაში არის ნათქვამი, აი ბავში ტირის და რატო ტირი ხარო და გაზდის და ტირიო და ანუ რეალურად გაზდით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც არის მონამორჩილი დასავლეთისა და ეხლა კიდე ეს განცხადება
მოსახადებები, რომ ევროპარლამენტარები ფეხებზე მკიდია, ეს არის შიდა მოხმარებისთვის არჩევნებია, ხუთ დღეში და მაგიტო აკეთებენ ამ განცხადებებს. გაიბლის ეგ არჩევნები და როგორ კიდიათ ფეხებზე ეს ევროპარლამენტარები ძალიან კარგად გამოჩნდება მერე, როგორ ყურმოჭრით შეასრულებენ ყველა დირექტივას. რაში რეალურად ფაქტი ის, რომ მაგალითად ფეხებზე კიდიათ, ეს საქმეში არ ვლინდება. იმიტომ რომ რასაც ეუბნებიან, იმას ასრულებენ და ეხლა ჩვენ უბრალოდ გვაბოლებენ ამას, რომ აი რაღაცა ძველ ბიჭობენ იქ და რაღაცა გამოდიან და ემაშვებენ და ამიტომ სააკაშვილის მიმართაც ეხლა რაღაცა ახალ სპექტაკლს გამენ. ჯერ კიდე ეს კაცი არაფერს არ შიმშილობს, ეს არის გამორიცხული 19 დღის ადამიანი ეხლა. Ну, არ ეთყობა ყოველ შემთხვევაში. წერილებს წერდეს, ლექსებს წერდეს, იქ რაღაცა მეებს, რა ქვია, შოუებს მართავდეს თავის საკანთან, ეგ გამორიცხული ეგეთი რაღაცა და აქიდან გამომდინარე ეხლა საუბარი იმის შესახებ, რომ რაღაცა კონსილიუმები, რაღაცა გადაყვანა კიდე აქიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მზადდება. არა, არ გადაიყვანეს სხვათა შორის, საუბარი იყო, რომ უნდა გადაიყვანათ დაწესებულებაში, ჰოსპიტალს გულისხმობ, თუმცა გადაიყვანეს 18 დაწესებულებაში და როგორც მისი ადვოკატი ამბობს, სააკაშვილის 18 დაწესებულებაში გადაყვანა ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც ქვეყანაში კრიმინალი დაამარცხა, მოათავსონ ხელისუფლების მიერ წაქეზებულ კრიმინალებთან, ეს არის უარის თქმა ჰოსპიტალიზაციაზე. თუმცა აი სააკაშვილს რაში სჭირდება ჰოსპიტალიზაცია, თუ გვაქვს საშუალება, რომ ეს სურათი გავუშვათ მთავარ ეკრანზე, ნაკლებად ჩანს, რომ ახლა მას ან ჰოსპიტალიზაცია სჭირდება, ან შიმშილობს, ან არა, ჯერ ეს ხელისუფლება, ეს ერთია, ისა თათია, მე ამ ხელისუფლების უგნურება რაშია, იცით რომ რატო ეხლა მე მესმის, რომ უნდა შეუშვა ექიმი, უნდა შეუშვა ოჯახის წევრი, მაგრამ პარტიაში ვინც ყავთ, მე მგონი ყველა შედის და მე მეშინია, იცით, ნიკამელიას გარდა. Вот Никамелиас карта. Ро винмем რაღაცა მართლა ბოროტულიას არ შევიდეს და რაღაც არ მოწამლოს ეს კაცი, ან რაღაც სააკაშვილი პირველ რიგში ამათ არ უყვა, არ უნდათ ნაციონალებს, იმიტომ რომ სააკაშვილის ხელისუფლებაში აი რომ მოვიდეს თქვა დაცმოძრაობა, პირველ რიგში ამათ დაიჭერს, აი ვინც ყავს ეხლა გუნჩი, პირველი მელია იქნება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთმა იმდენად ეზიზღება, უბრალოდ ეხლა ამას არ ამჟღავნებს და მე აი რატო მიდიან რისკზე ხელისუფლებებს, ჯერ არ შეიძლება ასე რომ ყველა მართლა, იმიტომ რომ სხვა პატიმრებიც არის და ესე არავის არ ახვედრებენ. ხო, არათანაბარი მოხდა. ხო, არათანაბარი და მე კიდე ეხლა ხო არ შეიძლება მართლა ესეთ სიტუაცია გაგრძელდეს და მე მეშინია რომ რაღაცა ვიღაცამ ამე არ ჩაიფიქროს და მე დააბრალებენ ამ ხელისუფლება მოკლავ ესო რა. რაღაც ხო დავინახავთ ამას, იმიტომ რომ ბევრს არაწყობს სააკაშვილი ცოცხალი და პირველ რიგში ამათ არაწყობს, იმიტომ რომ მე შემდგომ არ მისგან შექმნიან რაღაცა წამებულის რაღაც ბიზნეს დაადგამენ და ამიტომ ყველანაირად ფრთხილად უნდა იყოს ხელისუფლება, რომ რაღაცა თვითონ ამათმა არ დადგან სპექტაკლი და ეს განცხადებები კიდე ევროპელებისა გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ ლობისტურ საქმიანობაში უამრავ თანხას იხდიდნენ ის ამერიკის ელჩი ყოფილი, რომელიც მე აზერბაიჯანში იყო, ეხაც განცხადებებს აკეთებს, რომ ნუ უნდა განთავისუფდეს, ეს ევროპარლამენტარები აკეთებენ განცხადებებს და ეხლა უბრალოდ ევროპელი ლიდერები ჯერ თავს იმიტომ იკავებენ, რომ არჩევნების შედეგებს ელოდებიან მეორე ტურისას და მერე კიდე ეხლა რო იძახის ეს ქართული ოცნება, რომ არაფერი არ გამოუვათ, ჩვენ მაინც მოვიგებთ, უკვე გამარჯვებულია ეს ნაცმოძრაობა, იმიტომ რომ კოალიციური მთავრობა უკვე მივიღე, ჩვენ საკრებულოში არის უმრავლესობა, ოპოზიცია მიუხედავად იმისა, რომ პირველ ადგილზე გავიდა ქართული ოცნება საერთო ჯამში, რო შეიკრიბოს ეს ნაცები, ლელო, გირჩები, ესენი უმრავლესობა ეგენი არიან და ასევეა რეგიონებში და ამიტომ ჩვენ უკვე გვაქვს მძიმე რეალობა. ეხლა წარმოიდგინეთ საკრებულოებში რეებს იზამენ ესენი, რომ გაწვება იქ ეს მათი ლიდერები იქ იმაზე, რა ქვია, მაგიდებზე, იქ მეებს რომ მოაწყობენ, ბიუჯეტს რო არ დაამტკიცებენ. მე კი ბატონო იყოს კალაძე, მაგრამ ბიუჯეტს რო არ დაამტკიცებენ ქალაქის მერს, მე რას იზამს? არ დაამტკიცებს საკრებულო ბიუჯეტს. პარალიზება მოხდება ქალაქის მერე. მერე იგივე ბიუჯეტის არ დაამტკიცებს ქუთაისი, ბათუმი და უკვე იქნება უკვე თავისთავად წარმოიშვება ვადამდელი არჩევნების საკითხი. და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს უკვე კოჰაბიტირებული კოალიციური მართლობა. აი სადამდე მიგვიყვანა ქართულმა ოცნებამ და ეხლა ლურსნები დაჭედვაზე ილაპარაკონ, ცოტა არ იყოს სახში. დააჭედონ საკუთარ სახში, რაც უნდათ ის მიაჭედონ, მაგრამ მათ მართლა დაჭედებული ლურსმიანი კუბოებიდან ამოიღეს 2012 წლის მერე ეს ნაცმოძრაობა. ჩვენ უკვე დაჭედებულიც ჰქონდა და დასაფლავებულიც იყო ეს მოძრაობა, მაგრამ ამათმა ამოიღეს.
Ebat, ado, ai acuminte, șeve, hot, sasacilot, kishers, magram, kushin, iseti, pompesuri, artgenia, condat, e greț, ado, bulit, stilovani, cabinet, un cer, sartotra, fenomenia, ikneba, sa parlamentul arčenebi, ikneba, twitter, tobi, sarčenebi, agebu, arčenebi, stro, mind, stilovan, cabinet, aradgenia, holmet, inestalinat, ilobenat, gileps, asega moi ureba, moklet, ierarchia, nu tavirat, condat, ikneba, nikamelia, șemde, kazarate, hoștaria, Parize, kidev erti biji, idga imisa xelle gorsatu farota, abesadze, xolm didda samaxsorbuli artsa. Da, ies adamianebi iknebian is muadgileebi, nikameliasi, romlebits shedaiqaveben taviant kosmos. Khazaradzeze laparakobis shen da tken gaushvit Khazaradzeze sinkroni imisi, Gharibashvilis ro arvchi tken gaushvit o iqo sadgas trialebda ro Khazaradzemo cel care mașină s-a așezat foarte suplimentar, s-a pevrit oamenii, dar e că au dat arta, dar atunci, da, mă slăpă, dacă mă ce-am organizat, suplimentar, s-a tagat RTNB-ul, angarișii vor da de buli, rogor, ragac, eta magalitat, elite electronics, mimar, anzor cocoladzi, mimar, da, tu e boicu, eta anzor cocoladzi, elite electronics, schemzvaneli, ahlaki tehnobumi, schemzvaneli, rogor daici, da, ma, ne segi, Khazaradzis meșobit, rogor arta, elite electronics, hazi masra cu cocoladzi, Da, rogur daici res, es adamiani. Da, ehla, ai es sakmi, ari simași, da, cuia, sasamartuș. Da, procuratura și epide, șetanili, ganshadevir. Da, tu arari, sluloba, ai am sakmi, stai da, ca ușire. Vis rași ce irdeba, tu peni ganshadevir, miro, Khazaradze bandit, ia da, Khazaradze nadzirala. Aga, arari sakmi, gamoid, zeda, mieci pasul uzgemaș. E zeni, tartali, da, tartali, ima sa, kalebi vitrola parakom, da, e zeni, kaleb mai se, dat gebian, e zeni, soplis, orgobeși, da, taic, hemen, ciora obas. Vis rași ce irdeba, tu peni, sakmi, la parak, snatsprot, tu comuniste, zvarla ruac, da, tu ami, tu i la chiar, ca, ete, sakmi, daici, Tescați, tu martla gab, îți se bule bătore. Ești ganscă de bebi, arăvi să arci de bebi. Cocolatze, am de nicania, ibzu, sa martlia nu bisa. Tu ești, vera peri, verga aketa. Ehla în firma sa sucotre, vechi de intehnobum sa sta. Anu, realul, te situația, aris, zalien problematuri, da. Ce e rodesa, sa urupul, nați motra oba. Da, mă șave, zala, ești kmede bașuna i sabuza. Ida clic, oba hice, orijata soce, sakete, da, ganscă de bașum. Hela sa martle bebi, sabuzuli, ar se bubso, nați motra obis, asak zalatru. Sadari mere kmedeba. Ertic eli gavida. Ertic eli gavida am ganshadebidan, obakhidis am ganshadebidan da chven qlavats khedavt olimpze nats mozdraobas. Anu es vistvis keteba es ganshadebebi. Es baki bukoba da es botishi da ragatsa აი ძველი ბიჭებივით რომ გამოდიან და რაღაცებს არჩევენ საქმეებს იმ დღეს ეხა იქ გაეჭიმებიან გამოეჭიმებიან აი შენი არის ხელისუფლება პროკურატურა შსსუ და ყველა სამართლებრივი ბერკეტი მაგრამ აგერ ამ ბერკეტებს პრემიერის მიმართ იყენებენ როგორც გითხარით მტკიცებულებებს დებენ საქმეში რომ სამომავლოდ ღარიბაშვილი მისცე პასუხისგებაში პროკურატურა იმიტომ რომ ნაცებით არის გაძეცგილი ხელმძღვანელობა პროკურატურის და ოცნებობენ მიშა რომ დაბრუნდება თქვენ რა გონიათ ეხლა სააკაშვილი აი ეხა ის ისეთი მდგომარეობაში არის ეს ესე რა ქვია ხელისუფლების შტოები აი ერთი წკაპი ერთი მიმართ ერთი რაღაცა ცოტა შეტორტმანდეს სიტუაცია და ეგრევე გააკეთებენ განცხადებებს რომ ჩვენ გმოვთ ამ ხელისუფლების ზალადობას და გადავდივართ სააკაშვილის ხარესო იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ შეიძლებოდა დღევანდელი დღე მივიღეთ იმიტომ რომ აი უმრავლესობებში არის საკრებულოებში რომ აი ეს კოხაბიტირებული სიტუაცია იყო და პორტირებული ნაცები დაასაქმეს და ის ვინც იბრძოდა რეჟიმის წინააღმდეგ ყველა ჩარეცხეს ყველა პატრიოტული ძალა გარიყეს ყველა სუში ჩაგვაფურთხეს და დღეს გადახედეთ ვინ არის პოლიტიკურ ველზე დასავლეთის დაკვეთით ყველა ეროვნულ პატრიოტული ორგანიზაცია ფაქტურად აკრძალეს ამათმა და ვინები არიან კაც ხალხი რომლებიც ორ კაც ვერკრიბავენ Girchebi, Elisașvili, kide ca prezentațiaze, imitivida, dacă e porno, ragața, maiki, tu ești porno, e site, e zjak, e reclama, salbat, filisis meriași, rodaic, e zrakuia, mușaoba, se zgirci, japaridze, filisis kucepsi, bisi porno site, bisi panele biguekteva, imitoro. A da, Andrei Sarakuia, marihuana, cape bare biguekteva. Ai logor șeileba, șevar scuine, medă, ăla este Adamian, vinț martla, eschele supleba, șeileba, armocton de smagram, ai amat, am narcobarighe, am prostit, am prostituții, da, mezaveobi, am haliseble, da, ovla, uguanu, adamienes, mașit, aș sucra, sa-i samarț cu inuare situație. Ibeta, noi să ne dăm și de obit, nu ahed formula, si ujeti, adrebi, treondeli proces, iden, pa to nirec, sa care ișuri sau grob, se sertiu plebe, da, am celimă, dimovi, si ne dăm, da, ibeta, nu ahed.
რას არ აღიარებს. აი მაგალითად ჩემი დაცისკე შოფა ბატონო მოსამართლე. Და რომ მე საერთოდ არ ვიცოდი ეს ჟურნალისტი იყო თუ არა. Და ეს წერა ვარ. Mie cum n-aș fi să fac niște masale pe video și așa, cu arse bine n-aș fi văzut, dar nu am așa, de să-ți spun eu. Este că Jeremy Ward, parlamentist, țin neupes, mitropolit, ca aici o provocație, e un bine, n-aș fi ni adrini, iar iar is, adică, guața, nu la parada, dar asta e scoiat, mă nețu, e să ubrim. Ara, mai da mea, când am scos și mi-a ta mitropolit, e un bine, sad. Ate ha deboși am jurnalist mă țuiera oam. Indeni gate ca tu în obi se băb, să nu amigață ți obi de hară, am uite de mă idesc, i se șicheli, am ua trăie, să că de țadi e une bia. Am în ate ha i gine ban, bine dasche să am țuiera oam, tu în obi se băb, da aia, peli parlament, perimetrez, ia se hancio, hancio, ce am obi de cașuetan, da e în cașuetan, ate ha s-am de nu e bise șecredeli, ca fi smimat gine, da ha mi-era to oam, am țuiera oam, ce mi informații puli absare buli amashi, rom galahi no sik tavi meri atiu strosha da ikniro zage damla es da ikire tes ai e provokatsia da es qelaperi khalkhma itsis aravitare mtitsebuleba sakmeshi ar arsebobs arsebobs ertadeti rati tsqirava 60-nobis okni romelis aseve იმაჩნია რომ არის წინასწარები შედეგი. არ არის სხვა პკიცებულებების საქმეში. ერთი პკიცებულება არის მხოლოდ და მხოლოდ რადიოს 60-ნობის საქმე და არის ვიდეო, სადაც შეუძლებელი არის იქ ჩემი დასუსტების ყოფის 60-ნობა. ბატონო, გასაგებია მოკლედ უფლებადამცველის პოზიცია, რადგან ამბობდა რომ საქმეში არ დევს სხვა მტკიცებულება, ბოლო კითხვა მაშინ ეს მექნება, თქვენ რა იცით რა მტკიცებულებები არის? კიდევ დამატები თქვა რა? არანაირი მტკიცებულება, ეს არის 27 25 ტომი. ამ 25 ტომში არის ესე იგი ამ ჟურნალისტების ჩვენებები, არის რაღაცა ვიდეო მასალები ამოღებული. Aranaici, geunebit, aranaici, mtkitsebulebebi, arar dev sakmeshi, ai chemi dacvis kvesh qopis, arts ekhla Irakli saubrobda, mis dacvis kvesh qop. Kholot aris geunebit makulatura romlisganats, ai ragatsa ro isaubro, faktura chven samushao tsagvartves, amat manu, me ekha magalit ragatsa ro gameketebina, imis isashvelebats ara mak, imitoro raze vimushao, rotsa aranaici mtkitsebule, erti katsis dazaralebulis chvenebit ari pasusgeve mtkitsebuleba, ari video, sadats ar chans, araperi. Magra motsmebi khomda da ikitkhon. მოწმებიც არ აყვთ, არანაირი მოწმები არ არსებობს. მოწმე, მაგალითად, ჩემი დაცვის კვეთთან დაკავშირებით არანაირი მოწმე არ არსებობს. არის მხოლოდ ერთი ადამიანი ჩვენება, რომელიც თავიდან იძახდა, რომ არ ვიცი ვინ დამარტყაო, მე რეიძა რაღაცა ვიდეო ანახეს, რომ აი ეს ის კაცი ყოფილიო და ეხა მე არ ვიცი ეს პროკურატურა თუ ასე აპირებს ამ გამამტყუნებელი განაჩენის დაყენებას, მართლა უკვე ეს იქნება სასაული, იმიტომ რომ არ როცა შენ ვერაფერს ვერ კრიბავ, ვერანაირ მტკიცებულებებს, ეხა მე აქამდე ჩუმად ვიყავ და ხმას არ ვიძახდი, რატო იცით, რომ მე რაღაცა რომ მეთქვა მათ შეცდომებზე, შეიძლება გამოესწორებინათ გესმით, ანუ მაგალითად რაღაცა ნაკლოვანება აქვს და მე ადგებოდა აქ ვიღაცა მოგვისმენდა, ექსპერტიზა არ აქვს ჩატარებული. აი შეხო ამბობ, რომ მაგალითად ვიდეო მასალით კიცდება, რომ მე შენ დაგარტყი და მოგაყენე ზიანი. ამას ექსპერტიზა ჭირდება, მარტო ექსპერტული დასკვნა ჭირდება. მე რომ ლაპარაკობ, ეს სხვა არის, მაგრამ ექსპერტმა უნდა დაწეროს, რომ მაგალითად აი წვერავას ვიღაცამ დაარტყა და დააზიანა, ხო? არ არსებობს, იმიტომ რომ იმიტო არ ჩაატარეს ექსპერტიზები. მე ნახე საქმეში, ვკითხე ჩემ კოლეგებსაც, იმიტომ რომ 27 კაცია, ხო? აი ჩემ საქმესთან დაკავშირებით არ არის ჩატარებული ექსპერტიზა, ანუ ჩვენი ჩემი დასკვნები და ისევე არ არის ჩატარებული. რო ჩაეტარებინათ, ვერ დაწერდა ექსპერტი, რომ დაზიანება მიაყენა ან დაარტყა მიაყენა. არაფერი არ აქვს საქმეში და არ ვიცი ახლა ეს კელი დეგნანი თუ მიიღებს, თუ დაწერს თვითონ და ეს ჰარცელი და ეს ფოტი გადავიღაცები თუ დაუწერენ, მე არ ვიცი ახლა, მაგრამ სამართლებრივად არანაირად არ უნდა დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი, მაგრამ ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ყველაფერი შეიძლება. სოფლიოში რო არ მომკვდარა ეგეთი რამე, რომ ევროკავშირმა დამნაშავეს, გირაო გადაიხადა და იქ ისიც არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ეს ბიჭებიც გაწირონ ამათმა, მაგრამ ამიტომ საზოგადოებამ უნდა გამოიღოს ხმა ამათ არაფრის საშუალება, არანაირ მტკიცებულებები არ გააჩნიათ, მაგრამ ეს თუ გააკეთეს, ეს იქნება ძალადობა საზოგადოებაზე, ეს იქნება ძალადობა ხალხზე, რომ აი ხვალდა ზეგ, რომ ვერავინ კიდე ხმა ვერ გამოიღოს, რომ უთხრა, რომ აი თქვენს ესე დაგალპობთ ციხეში, როგორც ესენი არიან ახლა ჩაყენებული მდგომარეობაში. კი ბატონო, მადლობა, დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ, მაყურებელს შევახსენებ, რომ პირველ ბლოკის სტუმარი იყო უფლებადამცველი ნიკოლოზ მჟავანაძე.